Gairesis xli gadarchine sitsotsxle am sloganit Batumis pirvel poliklinikashi leikemit davadebuli bavshobisatvis sitsxlis gaghebis ertghiani aktsia chatarda. Aktsiashi sabajosa da mandaturi samsakhurabi Batumisa da Khelvachauris munitsipalitetebis sajaro skolebis pedagogebi. Khelvachauris sakrebulos politsiis da prokuraturis tanemshromlebi monatsileobden. Akhsanishnavia is fakti rom erti mokhalakis mier gaghebul sitsxls sami bavshvis gadarchena sheuzlia. Medikosebi irtsmnebian rom sitsxlis gadasxmis shemdeg mokhalakebs tskhovrebis chveul ritmshi gagrdzeleba Uzliata, ისინი განსაკუთრებულ კვებას ან მოვლას არ საჭიროებენ. Დონორის მიერ გაღებულ სისხლს მედიკოსები ჰემოგლობინზე, შიდზე, B და C ჰეპატიტზე ასევე ათაშანგზე იკვლევენ და დაავადების დადგენის შემთხვევაში დონორს საცნობებენ. Ყველა ადამიანს, ვინც ჩააბარებს ლეიკემიის დაავადებული დაავადებული ბავშვებისათვის, შეუძლია რომ გადაარჩინოს თითოეულ ადამიანმა სამი ბავშვის სიცოცხლე. Სისხლის ჩაბარება არის ძალიან უმტკივნეულო პროცესი, ასე ვთქვათ, ადამიანისათვის, რადგანაც იგი არ იწვევს არავითარ გართულებებს. Პირიქით, აღებული სისხლის სანაცვლოდ ორგანიზმში გამომუშავდება ახალი სისხლის კომპონენტები და ადამიანს მეტი ძალა და ენერგია ემატება. Ერთადერთი, რაც უნდა გააკეთოს ადამიანმა სისხლის ჩაბარების შემდგომ, არის რომ უნდა მიიღოს 1-2 ლიტრა სითხე, ასევე თავი შეიკავოს ძალიან ძლიერი დატვირთვისაგან. Დირექტორმა მოიტანა ინფორმაცია სისხლის ჩაბარების თაობაზე, ჩვენც სურვილი გამოვთქვით, რომ დავეხმაროთ ლეიკემიის დაზარალებულ ბავშვებს. Ჩვენი მიზანია მათი დახმარება და რამდენჯერაც შესაძლებლობა გვექნება, იმდენჯერ გავიღებთ სისხლს.